კოლეგები სახლში და სამსახურში. შეიძლება ცოლ ქმარმა ვიჩხუბოთ როგორც ადამიანებმა, მაგრამ დავრჩეთ კოლეგები და მეგობრები. ჩვენ მხრებზე გადაიარა უმძიმესმა წლებმა. მეოთხე თაობის ექიმი ვარ ოჯახში. არავის არ უთქვამს, რომ ექიმი არ მკვდარიყავი. წინაპრებსაც ალბათ უხარიათ, როდესაც გრძელდება მათი საქმე. ოჯახი როგორც ციხესიმაგრე. რა აერთიანებს ოჯახს, როდესაც აქეთ შვილია ექიმი, იქეთ მეუღლე? ვცდილობ ყველა ვარიანტში, რომ არ შევიტანო უკვე სამსახური სახლში. პირველი მე ვიყავი წინააღმდეგი, რომ ლუკა გამختارიყო ექიმი. ის სტერეოტიპიც დასამსხვრევია, რომ ან კარიერა უნდა გაიკეთო, ან ოჯახი. ოჯახური სიმყუდროვიდან ექსტრემალურ პროფესიაში. ბავშვობიდან მინდოდა კარდიოქირურგია. სადღაც ვიყავი 34-35 წლის, როცა პირველად გავედი შვებულებაში. Emergency ისეთ სპეციალობაა, რომ იქ რაღაც ვიწროდ ვერ შეხედავ პაციენტს. ნახეთ, ექიმთა კიდევ ერთი ოჯახი სტუმრად ეკა სანიკიძესთან. მედიდია, ხუთშაბათს ტელეკომპანია პულსის საღამოს ეთერში.